სოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბები. პაკისტანში თალიბებმა ჯარისკაცების სიკვდილით დასაჯეს. ტერორისტები სამხედრო პოსტს თავს დაესხნენ და 17 ჯარისკაცი მძევლად აიყვანეს. მოგვიანებით კი ყველა მათგანს თავი მოჰკვეთეს. პაკისტანელი სამართალდამცველების ინფორმაციით, თალიბები ქვეყანაში ავღანეთიდან უნარის პროვინციის გავლით შევიდნენ. დღესვე პაკისტანის არმიის მეთაურმა ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსს ავღანეთის საზღვრის გამაგრება და თალიბების განეიტრალება მოსთხოვა. ტერაქტების სერია ერაყში 13 ადამიანი დაიღუპა და 50-ზე მეტი დაშავდა ბაღდადში მომხდარი ორი აფეთქების შედეგად. ტერაქტიდან რამდენიმე წუთში აფეთქება მოხდა ქალაქ ტაჯიშიც. ბომბი მჭიდროდ დასახლებულ საცხოვრებელ უბანში აფეთქდა. ივლისში ერაყში მომხდარ ტერაქტებს 200-მდე მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. ბაღდადში მომხდარი ორივე აფეთქების ინტერვალი 3 წუთია. დაჭრილებს დახმარება ხალხმა აღმოუჩინა. სასწრაფო დახმარების მანქანა ჯერ არ გამოჩენილა. ევროკავშირის ლიდერები კრიზისის დაძლევის გზებს ბრიუსელში ეძებენ 2-დღიან სამიტზე. ევროობლიგაციების შესაძლო გამოშვებაზე იმსჯელებენ. საფრანგეთის პრეზიდენტი ობლიგაციების შემოღების მომხრეა, იდეას გერმანიის კანცლერი ეწინააღმდეგება. ვოლ-სტრიტის სავაჭრო ბირჟა აქციების ვარდნით დაიწყო. მიზეზი ბრიუსელის სამიტის მიმართ ეკონომისტების სკეპტიკური დამოკიდებულება. ექსპერტთა ნაწილი ევრობონდების შემოღებას ევროკავშირის სუსტი სახელმწიფოებისთვის შეღავათად მიიჩნევს, რადგან ქვეყნები კრედიტის აღებას ხელსაყრელ პირობებში შეძლებენ, თუმცა ამ ინიციატივას გერმანია მხარს არ უჭერს. დღეს ვისაუბრებთ სამუშაოების შექმნის შესახებ, განსაკუთრებით ახალგაზრდების დასაქმებაზე. ჩვენ კარგ პროგრამებზე ვმუშაობთ, რომლებიც მომავალ ინვესტიციებს ეხება. ჩვენ გვჭირდება ძლიერი ბიუჯეტი, დასაქმება და ეკონომიკის ზრდა. საფრანგეთის პრეზიდენტი ეკონომიკის სტიმულირებისა და ევროკავშირის სუსტი წევრებისთვის სოლიდარობის გამოცხადების მომხრეა. იმედია გადაწყვეტილებას მივიღებთ, რაც დამატებითი ეკონომიკური აქტივების გენერაციის საშუალებას მოგცემს. გადაწყვეტილება სწრაფად უნდა მივიღოთ, რომ დახმარება აღმოუჩინოთ იმ ქვეყნებს, რომლებსაც დღეს ბაზარზე ყველაზე მძიმე მდგომარეობა აქვთ. ფინანსური კრიზისის დაწყებიდან ბრიუსელში სამიტი უკვე 20 ჯერ იმართება. ლიდერები თანხმდებიან, რომ ევროზონის სტაბილურობისთვის მეტი კოორდინაციაა საჭირო. სუსტი მექანიზმების შემოღებაზე კი ჯერჯერობით განსხვავებულ პოზიციებს ირჩებიან. აბსოლუტურად მესმის იმ ხალხის, რომელთა ყურადღებაც ბრიუსელის სამიტისკენ არის მიმართული. ევროზონის ქვეყნებმა ერთობლივად ბევრი საქმე უნდა გააკეთონ, რომ ვალუტის კურსი გაამყარონ, მაგრამ ბრიტანეთი ამ საკითხში არ ერევა. მთავრობა გადაწყვეტილებას ხალხის და რეფერენდუმის გარეშე ვერ მიიღებს. ევროკავშირის დახმარებას ელოდება ესპანეთი. ქვეყნის პრემიერ-მინისტრს იმედი აქვს, რომ მადრიდი ევროკრედიტ შეღავათიან პირობებში მიიღებს. სამხრეთ კორეამ იაპონური კვების პროდუქტების ნაწილზე ემბარგო დააწესა. სეულის გადაწყვეტილებით ქვეყანაში 35 სხვადასხვა სახის ზღვის პროდუქტის იმპორტი აიკრძალა. სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით აკრძალვა დროებითია და ზღვის პროდუქტებს შემოწმება ჩაუტარდება. კორელებს ეჭვი აქვთ, რომ ფუკუშიმასთან ახლოს ოკეანის წყლებში თევზი რადიაციულად დაბინძურებულია. ეგვიპტეში ბრიტანელი ჟურნალისტის სექსუალური ძალადობის სხვერპლი გახდა. არჩევნების შედეგების გამოცხადებასთან დაკავშირებით სმიტი აქციის გასაშუქებლად ქაიროში ტაჰრირის მოედანზე იმყოფებოდა. ჟურნალისტ თავს ბრბოდა ესხა სმიტის საავადმყოფოში გადაიყვანს. მსგავსი შემთხვევა ეგვიპტეში 2000 წელსაც მოხდა. ტელეკომპანია CBS-ის კორესპონდენტ ლარა ლოგანს რამდენიმე ათეული ადამიანი დაესხა თავს. კომპანია Google-მა პირველი პლანშეტური კომპიუტერი გამოუშვა Nexus 7 Apple-ის iPad-ის კონკურენციის მიზნით შეიქმნა. ტაბლეტური კომპიუტერის საწყისი ფასი $189. პრეზენტაცია სან-ფრანცისკოში გამართა მაღაზიებში Nexus-ის ივლისის შუა რიცხვებში გამოჩდება. თავდაპირველად Google-ის ახალი პროდუქტი შეერთებულ შტატებში, კანადაში, დიდ ბრიტანეთსა და ავსტრალიაში გაიყიდება.